გამარჯობა, მოგესალმებით. დღეს არის სამშაბათი, საღამოს 8 საათი, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა შემოგიერთდეთ. და რადგანაც ეს უკვე დავთქვით ზამთარში, ამიტომ გაზაფხულზეც გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი სერია განვაგრძოთ და წარმოგიდგინოთ ის საინტერესო თემები, რომელსაც ესე ზოგადად არავინ არ საუბრობს, მაგრამ ჩვენთან, ჩვენს გადაცემაში ამაზე ყოველთვის საუბრობთ მე და ინგა ბლესი. თუმცა დღევანდელ დღეს გაგიკვირდებათ და კიდევ ერთი ადამიანი ისაუბრებს იმაზე, რაზეც ესე საჯაროდ არ საუბრობენ. წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმარს, მოდი ასე ვიტყვით, გიორგი მეგრელიშვილს, მსახიობს, რომელმაც სულ ცოტა ხნის წინ ძალიან საინტერესო პროექტში მიიღო მონაწილეობა. საუბარი არის პროექტზე, რომელსაც ახორციელებს ინგა ბლესის ფსიქოლოგიური ცენტრი და ასევე ფილმის რეჟისორი არის, თქვენთვის ყოველთვის ძალიან საყვარელი და კარგად ცნობილი რეჟისორი ნიკოლოზ ხომასურიძე. ფილმს ქვია მღვდელი და მხატვარი, თუ არ ვცდები, ხო? თუ მხატვარი. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. ძალიან საინტერესო გადაცემა გველის დღეს, იმიტომ რომ რეალურად არ ამს სახიობი და ფსიქოლოგი, არამედ ორი ფსიქოლოგი გვეყოლება დღეს ეთერში, ხო? მე ფსიქოლოგი. არა, ხარ თქვენ ფსიქოლოგი? მე ვიცი. ფსიქოლოგის როლი ხო? არ როლი კი, მაგრამ ფსიქოლოგი არ ვარ, ცოტა მეკლია ფსიქოლოგი. და რომელ ფსიქოლოგამდე გაკლიათ ცოტა? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ძალიან საინტერესოა ამ შეხვედრაში მონაწილეობა, იმიტომ რომ მე მაინტერესებს ის თემა, რაზეც დავუშვათ მოსული ვარ და ჩემი პროფესია ყველაზე მთავარი, მაგრამ აი როლის, რაც შეეხება როლს, აი ეს ადამიანი, რომელიც შევასრულე, არის, მე ვფიქრობ, ძალიან არ არის ახლოს ჩემთან როგორც თუ, მაგრამ ძალიან საინტერესო პერსონაჟია კარლ იუნგი. და მინდა ვთქვათ, რომ ძალიან გავდა გიორგი იუნგს, რომ დავინახე იმ კოსტიუმში. აი, ანუ გარეგნულად გავდა თუ? კი, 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 გარეგნულად, ძალიან სურათიც გადავიღეთ და საიდან მეცნობი თქვენ? ვაგონიდან. ვა, ჩვენ შევხვდით. სადღაცას შევხვდით. მე მგონი, თქვენ ცოტა თვალთ გიჭირთ, სათვალე დაიმაგრეთ და უკეთესად გაგახსენდება თუ სად ნახეთ ეს ქალბატონი პირველად, იმიტომ რომ მისი დაიწყება ესე იოლი არ უნდა იყოს ესე დარეგით. მე ასეთი ისტორიული ფოტო გადავიღე კარლ იუნგთან ერთად. დროში ვიმოგზაურე შეიძლება. პროფესიული შეიძლება ითქვას, ხო? და ეს ორი ფსიქოლოგის ურთიერთობა როგორ წარიმართა იქ, რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა? სათვალე. კი, ეს სათვალე, ანუ მაინ რა თქმა უნდა გაკლია ეს სანტურაჟი. ხო, ანტურაჟი. შემადგენელი ნაწილია, ხო, ჩემი პროფესიის, ანუ გარდასახვა და ეს დეტალები ძალიან ამბიდრებს. და ნიკოლოსთან ერთად ფოთაშორის ძალიან ექსპერიმენტად ვერ ვიტყვი, მაგრამ ცოტა დროში მოხდა ამ პერსონაჟზე, ანუ მოლაპარაკება და მუშაობა და ფოთაშორის მე შექმნა. მე მომწონს ესეთი რიტმით მუშაობა, იმიტომ რომ ნენაც ამ საუკუნეში არ არის დრო იმისი, რომ წელიწადი ემზადო. და ნიკოლოზმა მაჩვენა ფოტო, დამინდო რომ არ გადამპარსა და რაღაცნაირად თმები გადაგლისა. ხო, გადავიგლისეთ გინორთან და აი სათვალე ის თვითონ და ფოტოს თუ მე ნახავთ ან მე თუ აჩვენებთ მაყურებელს, რა სიმსგავსე არის. კი, ძალიან მაგა ეს. ხო, როდესაც მსგავსება არსებობს და ეგ არის დამსახურება რეჟისორის. ეს უბაშები სპეციალურად ამ ფილმისთვის. ხო, იმიტომ მე მიყვარს წვერში ანუ წვერით როცა. საღიაბესთვის რა უფრო მნიშვნელოვანია ის, რომ გარეგნულად გავდეს პროტოტიპს, ვისაც თამაშობს, თუ ის რას აზროვნებს, რას განიცდის და როგორი მსოფლმხედველობა აქვს ზოგადად პერსონაჟს? მადლობა ამ კითხვისთვის. ძალიან საინტერესო კითხვა და ეს კითხვებს ფოთაშორის გადაცემებში არ სვამენ ხოლმე. მე მგონი საღიაბესთვის მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია. თემა არ ჩემი აზრით. კი, ანუ ის რომ შეიძლება გავდე, მაგრამ ის პერსონაჟი ვერ ითამაშა. რა თქმა უნდა. ან მარტო რო იტყვია რომ ხასიათი, ხა, შეხვიდე იმ რაღაცში. ან თავარია ის შინაგანი სიძლიერე იპოვან სისუსტე, რომელიც იმ გმირს აქვს ამ შემთხვევაში. ხასიათებელი კი. კარლ იუნგს. კარგია, როდესაც ისტორიულ გმირს ადვილია როგორ ავთქვა, მაგრამ კარგია, როდესაც იცი ვის თამაშობ. აი, უფრო საშიშიცაა, მე ესე ვფიქრობ, სახეობისთვის მისი თამაში, იმიტომ რომ ყველა ადამიანს თავისი პერსონიფიცირებული წარმოდგენა აქვს ამ პერსონასთან დაკავშირებით და უბრალოდ ძალიან რთულია. ხა, იუნგი ალბათ უფრო იოლი არის ითამაშო, იმიტომ რომ ზოგადად ხო. კი ბატონო. არა მარტო და ზოგადად ბევრმაც არ იცის ვინ იყო, რას წარმოადგენდა, რას ფიქრობდა, ხო, რა მიმართულებით აზროვნებდა და აი მე უბრალოდ
არ შევისწავლე როგორ აი მოკლე დროში კი ვიცოდი, მაგრამ უფრო დავინტერესდი ამ ადამიანს და ყველაზე პირველი რაც მახსენდება და ახლოა ჩემ პროფესიასთან ის არის სიტყვა ნიღაბი. ანუ ძალიან ანუ ადამიანი ამბობდა რომ ყველა ადამიანს სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, არ ვიცი ინგა, მაგრამ რაღაცა ნიღაბი ყოველ. ნიღაბი ან სხვადასხვა როლი. ინგა, ერთი ნიღაბი? ბევრი ნიღაბი, რა თქმა უნდა. აი მე მინდა დავუშვათ კითხო თქვენ რომ მე დავუშვათ მაქს ამის კომპლექსი და ამცხენია რომ გარდაისახო. ხო, ანუ აი ბევრი ნიღბები თითქოს ნებისმიერ შემთხვევაში შემიძლია რაღაცა ნიღაბი ამოვიღო პროფესიულად ამბობ და გავიკეთო და მართლა როცა ნიღაბს იკეთებ. ყველაზე შეიძლება რა ნიღაბია ეს პროფესიულად რომ მოსაცხარო. აი ეხლა თქვათ ვერ გავაშიშვლებ ჩემს სულს, მაგრამ ყოველთვის ვამბობ რომ ჩემი ესეთი ფსიქოლოგი ყავს გვერდში რომ სულის გაშიშვლების ნუ შეგეში. მაშინ კამერები არ უნდა, კამერები არ უნდა. ჩათვალეთ რა არის თქვენ მსახიობი ხართ? ძართულია, ეხლა აი იუნგზე ეხლა რომ გუშინ ვიყავი იუნგი, ყველანაირად ვეცადე და ეხლა ის მახსოვს ის ადამიანი და შეიძლება სადღაცას ვაგონში რომ შევიდე, აი ესე მოვიქცე როგორც აი რეჟისორი, ხო, და ის ნიღაბი უკვე თან დამყვება რა. ეს მე კიდევ იმ ნიღაბზე ვსაუბრობ, რომელიც არ ვნებს. ანუ მე ამ ნიღაბს ცოტა არ მინდა რომ დავშვით მაყურებელს ეგონოს რომ ნიღაბი რომელიც რაღაცას ცუცს გაუკეთებს მინდა. ხო, უბრალოდ როლი. უბრალოდ ეს ბევრი ნიღბები რომელიც გადადის და მართლა ცოტა უყურებ, აი ბედნიერებაა ძალიან მაგარ სახიობებს და მართლა ეტყობათ ის გენიალური ხასიათის ნიღბები რომლებიც მათ აქვს და ძალიან რთულია, ამიტომ ეს პროფესია. და საჭიროა ეს ნიღბის აფარება თვითონ როგორც ადამიანისთვის მსახიობის. მსახიობისთვის. აბა რა. სხვადასხვაის. ადამიანისთვის, აი მე მაგალითად მე ეს უფრო მაინტერესებს. ამენად. კი ბატონო, ამაზე მოგვიანებით ვისაუბროთ, მაგრამ მე მინდა ასეთი კითხვა დაგისვა. შენ ითამაშე ერთ-ერთი მთავარი როლი ფილმში ექვთი მეხუთის კაცი და ბოროტ მოქმედის როლი იყო. საკმაოდ კარგად დამაჯერებლად თამაშობ, საკმაოდ კი არა, ძალიანაც კარგად. ხო? აი როგორი იყო იმ ბოროტ მოქმედის? თქვათ, იუნგი არ არის ბოროტ მოქმედი, ჩვეულებრივი ნორმალური ადამიანია. ბოროტ მოქმედის როლში აი ეს რამე შეგრძნებები, აი ეს როლი როგორ მოქმედებს შენზე? მოდ მაგას ვამბობ. მეცილებს საკმაოდ ბოროტული ქონდა მახსოვს. აი ეგეც სხვადასხვაის დაღია რა, როდესაც და მსახიობის და როდესაც ანუ ისე ვამბობ. ძალიან კარგი ეს როლი გაქვს და ბედნიერება, მაგრამ აი ცოტა ძალიან ბევრი თამაშობ ყველანაირ, აი ბოროტს ხომ უნდა შეისწავლო, რაღაცა შენთვის ვიღაცა ტიპი უნდა გაიხსენო, ვინც სიბოროტის კი ბატონო მაგალითია და მიემსგავსო და ვინ არის თქვენთვის ეს ადამიანი, ვისაც ვისგანაც იღებთ ხოლმე ამ ინფორმაციას? აი კონკრეტულად ამ სიტუაციაში დაუშვათ მე დავიკითხე ექვთიმეს სცენარი პირველ რიგში, მე ჩემი როლი და მე დავიწყე იმ ეპოქაში პოვნა იმ ადამიანებს, ვინც ყველაზე დაუშვით ისე ნეგატიურები და ძალიან ბევრი ადამიანი ამოვარდა, ხო, ანუ ისეთი საუკუნე იყო და მე შენ ფიქრობ, რომ აი რომელ ამ პიროვნებას შეეძლო, რომ აი ესეთი რაღაცა გაეკეთებინა ექვთიმესში და ცდილობ შენში ადამიანში, მე ვფიქრობ, რომ არის როგორც კარგი, ასევე ცუდი, მაგრამ ჩვენ იმიტომ ვართ ადამიანები, რომ ვცდილობთ, რომ ეს ცუდი არ გამოუშვათ გარეთ, მაგრამ ხომ უნდა ვნახოთ თუ რა არის ცუდი, ანუ ეკრანზე, თეატრში. ან მე ვცდილობ, რომ ეს შენი რაც ციბოროტე და რაღაცა სიძლიერე არის, არ შეგწხვეს და ამოუშვა და აჩვენ. ჩემი პროფესიაც ეს ამას გასწავლის, რომ შენში ყველაფერი არის რაღაცა მარცვალი და ის უნდა გაიხსენო, გააღვიძო. თუ ითამაშებდი ქალის როლს? ერთხელ თქვი მე და მნიშვნელოვანი გამოწვევა მსახიობი ადამიანისთვის. მე მახსოვს თუცა ბევრი წლების წინ, ხა ხო უკვე დიდი ვარ და ბევრი წლების წინ თქვი, რომ ქალის როლს არაზრუს ვითამაშ, ნუ არაზრუს თქო, არაზრუს. იმიტომ რომ ანუ არა იმიტომ რომ დაუშვათ საქართველოს და ქალ გარეგნულად არ დასახვა გაგიჭირდებოდა თუ შინაგანად დაუშვათ წარმოჩენა ქალის დადებითი და უარყოფითი თვისებების? სულ მახსენდება ეს ფილმი აი ქალები ჯაშში რო არის. აჰა. მე ვერ წარმომიდგენია იმის მერე ქალი როგორ უნდა ითამაშო მაგრად. აი ყოველთვის მაგას ვამბობ ხოლმე, აი იუნგი დაუშვათ, ვიცი რომ ნათამაშებია ის. ბევრჯერ არა, ანუ და ის ყველა ადამიანი მახსოვს და აქ ვეცადე რომ სხვანაირი ყოფილიყავ, მაგრამ სულ მახსენდება ხოლმე ქალზე, როდესაც აი ის ფილმი მახსენდება, ვერ წარმომიდგენია რა უნდა გავაკეთო ისეთი ახალი, რომ აი იმას ეს ჩემი თამასაა რა, რომ აი იმას როგორ უნდა თუ ის სიტყვა ვაჯობო არა, რაღაცნაირად
გაუტოლდეთ. ახლა ქალი ვითამაშე უბრალოდ იმიტომ რომ ვიღაცას გაიცნიოს რომ აი ესა პომადა წაისვა და რა აი ეგეთ რაღაცები ზოგი ცდილობს რომ ქალის ისევ თავში კავებთ იმიტომ რომ არ გინდა ქალის ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ბავშვობაში არ წამისვია პომადა ან მაგას მეკითხები წამი და მივსულო ანუ ბიჭები რაღაცას ხო ხო ალბათ რა ხო ალბათ ახლა და ბაბა კუშნელი ფერსაც მეც ჩაგიჭი ხო ალბათ და ანუ ეჭუცაც ვაკეთებდი ისთვის რაც ქალი ვიყავი ანუ მორგებული მაგ ქალის სამოსი ხო მაგრამ ის რომ რაღაცა თუ ვიღაცა შემოთავაზებს ისეთ პერსონაჟს რომ ეს ქალი იქნება ძალიან განსხვავებული და მე ვიქნები და ფიქრობ სახიობობა ეს ქალის პროფესიაა სათაშორის ეხლა მინდოდა მეთქვა რომ ზოგადად ეს სქესის შეცვლა ალბათ ქალებს უფრო ეპრესტიჟულებად იმიტომ რომ ძალიან მოწონთ ხოლმე როდესაც მამაკაცის როლში გამოდია შეიძლება მათ დავუშვათ არ გამოხატონ თავის დამოკიდებულება მარტო ტანსაცვლით და თავშოთ ულვაშის და წვერის დამაგრებით უბრალოდ თავისი ცხოვრებით და ემსგავსონ მამაკაც და ეს მათთვის არის პრესტიჟული და კაცები ყოველთვის რაღაცა ცოტა იმაშველი არა ქალში არის იმხელა სიძლიერე რომ შეიძლება რომ მამაკაცური იყოს მაგრამ აი კაცი რომელიც ხდება სუსტი ქალური ცოტა აი როგორც ახლა თქვი ქალური აი რაღაცა ცუდია რატო ხოშია ძლიერი ქალი და არ გიდა მოდი ამ ქალებს დაუბარე ნინო შენ გითამაშია მამაკაცის როლი ხარ აი ეს დიდობაში მოგირგია რო ვითომ კაცი ხარ იცი რა არის მე მაქვს ძალიან რბილი ნაკვთები სახის ამიტომ სახედან გამომდინარე ესე როლი კაცის უვაშით და იმით არ მითამაში არც იმელოტე არ გადამინე რა თავზე მაგრამ რეალურად მე ვფიქრობ რომ ჩემ ცხოვრების სტილით ალბათ ცოტა კაცის ხასიათს ვატარებ სულ ვამბობ ხოლმე რომ ძალიან არაქალური ეს მამაკაციც და ქალიც და სხვათა შორის ეზოთერიკაში არსებობს ასეთი მოსაზრება რომ როდესაც სული მიიღებს გამოცდილებას რომ არის მამაკაცი, რამოდენიმეჯერ იქნება მამაკაცი, მერე მოდის როგორც ქალის როლში. ანუ უფრო მაღალ საფეხურზეა ეს. არ მიგუბოთ სხვა გამოცდილება. კი, გამოცდილება ნამდვილად არის. მე კი ასე სკეჩის სახით გამიკეთებია ორი მამაკაცის როლი ერთდროულად ვითამაშე და ასე YouTube-ზე ყო YouTube-ზეც კიდევს ეს ვიდეო ასე ნუ არ მინახავს სახის ვიდეოა აზე შეგიძლიათ ნახოთ ინგაბლესი აზერბაიჯანელის როლში და ძალიან იხალისებ ხალხი მეწნა კვილები გავიშავე რაღაც აზერბაიჯანის აზერბაიჯანელი კე სანახავია აშკარად ეგაბავი. მე როლებთან დაკავშირებით მინდა მეთქვა ჩემი რამოდენიმე სიტყვა, რატომ ვკითხე გიორგის ხო, რაი როგორია იუნგის როლი როგორი იყო, როგორ მოქმედებს როლი შენზე, აი რაღაც შინაგან პიროვნულ შეფასებას გრძნობ როდესაც ხო, იმიტომ რომ ერთ შემთხვევაში რაღაცა ესეთ მოაზროვნე და დამკვირვებლის როლში შედიხარ, მეორე შემთხვევაში ბოროტ მოქმედის როლში შედიხარ, ხო? ზოგადად და ეს იუნგთან არის უშუალოდ კავშირში გიორგიზე ვაჩვენებით, რომ იუნგი ხარ, ხო? სწორედ იუნგი იყო ის პირველი ფსიქოლოგი, ერთ-ერთი ფსიქოლოგიის ფუძემდებელია და ერთ-ერთი პირველთაგანია მოგეხსენებათ, ვინც არქეტიპების თეორია შემოიტანა. რას ნიშნავს? ანუ არქეტიპი როგორც ერთგვარი როლი, ზოგადი როლი, გამსხვილებული, განზოგადებული მნიშვნელობა, მაგალითად, კაცი და ქალი. ეს ხომ როლია, ხო? და ეს ერთგვარი როლი არის თუ ბიოლოგიური მოცემულობა. მატრიცა არსებული, ხო? დავაზუსტებ ახლა. მაგალითად, მეომარი, როდესაც ამბობ ქალი. უკვე იცი რომ აი რაღაცა პარამეტრები, კი ქალი 1000-ნაირია და 1000000-ნაირი, მაგრამ რაღაც გარკვეული პარამეტრები ხასიათის იქნება თუ გარეგნობის არის, ხო? ასეც წაღან გიორგისაო. დიახ, მაგალითად მეომრის არქეტიპი, ხო? ანუ როლი და უკვე ვიცით რომ ესეთია. მაგალითად მასხარას როლი, მეფის როლი, ვაჭრის როლი. აზერბაიჯანელის როლი რომელიც შედის მუშავია. მუშა როლია. ეს არის ჩვენ სამყაროში არსებული მატრიცა და ჩვენ გვაქვს როლები. კი ბატონო, კი. არსებული მატრიცა, შაბლონი, რომლის მიხედვითაც უკვე ჩვენ ვმოქმედებთ. და ძალიან ხშირად ქალებისთვის დავასახელებ ასევე დედა, ხო, დედაქალი. უკვე რაღაც გარკვეული სტერიოტიპია. მოდის, ხო. აფროდიტა სიყვარულის ქალღმერთი, ანუ ქალის საყვარელი, ხო? რომელიც უშუალოდ აი ამ ვნებებს იწვევს, ხო? არის ქალი გოგონა. და
აი ეს როლები არსებობს, მაგრამ ერთ ადამიანში ხო შეიძლება ყველა ის როლი, რომელიც ახლა შენ ჩამოთვალე იყოს. აბსოლუტურად, ჩემი აზრით არის ძირითადად. ანუ ვერ გავიკო ცხოვრების ანალიზზე თუ არის, მე მგონი არ არის. აი შეიძლება იყოს გოგონა, ხალი. აი კი. მერე იყოს ხალი საყვარელიც, იყოს ხალი დედაც, შეიძლება ყველა როლი, რომელიც ხალის ახალს უკავშირდება, იგი ხალი მეომარიც ხო? ხალმა მოირგოს. რა თქმა უნდა, ზოგადად არსებობს. აი ესეთი თვითონ მის არქეტიპის შიგნითაც არის როლი. დაყოფა შინაგანი, ასე ვთქვათ, ხო? ეს შეიძლება იყოს სატრფო მოზიდვის ეტაპზე, სატრფო ურთიერთობების განვითარების ეტაპზე, სატრფო იგივე აფროდიტაზია საუბარი სიყვარულის ქალღმერთზე, რომელიც დაკავება, შენახვა, ხო? ანუ ერთია მოზიდვა, მეორეა რომ უკვე განავითარო ურთიერთობა. ერთი კითხვა გამიჩნდა, არ ვიცი რამდენად შეიძლება იყოს დავშვათ ეს რეალობასთან ან დავშვათ საღაზრთან ახოს. აი გიორგი საუბრობდა მაგალითად, რომ ოდესაც როლებს ვირგებო მე, მე ის ყველაფერი ილექებაო. შენ ახლა საუბრობდი ქალის სხვადასხვა ფუნქციაზე, სხვადასხვა როლზე, რომელიც შეიძლება ქალმა ცხოვრების მანძილზე გამოსცადოს. მე მაინტერესებს, რამდენად რჩება ეს როლები ქალის ხასიათში და რამდენად განსაზღვრავს მის შემდგომ ცხოვრებას. ესე იგი, ესეთი როლები, არქეტიპები, ეს შაბლონები, ხო, ადამიანის ქცევისა და ყოფა ცხოვრებისა, არის მამაკაცური რვა და ქალური შვიდი. ესეც ძალიან ჩამორჩებით მამაკაცებს, ეხლა ჩამომითვალეთ თუ შეიძლება ქალები ცალკე მამაკაცებს. არა, არაფერი ჩამორჩენა არ არის, ჯერ ეს ერთი, მეორეც ეს ერთი, ერთიც და მეორეც ორივე ჩვენ ყოველას შინაგანი ქალიც ყავს და მამაკაციც, ხო? ამიტომ შეგვიძლია ქალებმა მამაკაცური თვისებები გამოვავლინოთ, კაცებმა გამოვავლინოთ ქალური თვისებები და ეს არ არის მაინც და მაინც რაღაც ბრანჩიობა და გულისწმიერება, ეს არის მზრუნველობა მაგალითად, რომელიც აერთიანებს ორივე სქეს, ხო? თუ ეს არის შინაგანი ქალის თვისება, რომელსაც მამაკაცი იჩენს. აჰა. ხო? იმიტომ რომ ისევ გავიმეორებ, ყველა ადამიანში არის ორივე სქესი, ხო, მეbezებ. კაცს რომელსაც აქვს ქალური ეს თვისება ძალიან გაძლიერებული. და პალკას მოწოს მსრუნველი მამაკაცი. ძალიან საინტერესოა, ხან ხო, მსრუნველი. კი, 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 ძალიან საინტერესოა და უყურეთ ეს, ასე ვთქვათ, ეს გამსხვილებული 15 როლი, ხო? თან უყურეთ რა საინტერესოა, მამაკაცური როლები არის აქტიური გამოვლინება, ხო? ანუ სოციუმში აქტიური გამოვლინება, ხოლო ქალური როლები არის შინაგანი პროცესები. ძალიან საინტერესოა და ეს 15-ვე, ანუ წარმოიდგინე, ადამიანი ხარ ძლიერი, განვითარებული და წარმატებული იმ შემთხვევაში, როდესაც ყველა სიტუაციაში შეგიძლია ადაპტირება მოახდინო და სიტუაციის შესაბამისად იმოქმედო. შეიძლება ის ნიღაბი იყოს. მე ამას როლს ვარ ხმებ, ნიღაბს თუ კიდე ნიღაბი უწოდე, კი ბატონო, მაგრამ კარგი დაგვა ნიღაბი, ეგ არა ხო? წეგან ამბობდა, რომ ძალიან ბევრი ნიღბის მორგება შეიძლება დაჭirdესო ადამიანს. ჩემი აზრით ერთი და იგივე. მაინც რომ ნიღაბი უბრალოდ რაღაცა ცოტა ცუდად ჟღერს იმ ხალხს, რომ ნიღაბი არ არის, ესა ბავშვი თამაში და პატარაოდები ის ხო, ანუ ნიღაბის ხო, ნიღაბი როგორც ის დამალვის ვიღაცას გონიან, მე ცუდ ნიღაბზე არ მაქვს საუბარი. აი დაუშვით, მე ხარ სტუმარი ვარ, ანუ მე მაქვს სტუმრის, შეიძლება სწორედ ვერ ხსნი, ანუ ნიღბის ნიღაბი მაქვს სტუმრის, ხო? მე ხო არა ვარ, მას მე შაბლონში ხარ, სტუმრის როლში ხარ, როლში ვარ, ხო? ანუ ამას ვირგები ხა, შეიძლება თავისუფლად ვარ და ანუ ისე ვიქცევი, რომ თქოს სახში ვარ, მაგრამ ვცდილობ, რომ ანუ სტუმარი ვიყო და არა დაუშვათ გამლელი ხა, რომ გავიარო და წავიდე, ანუ სხვადასხვა, მაგრამ ამ ეს შენი სტუმრის როლი მოირგე, იმიტომ რომ შენ ჩათვალე, რომ ეს საჭირო იყო თუ უბრალოდ ასე მოითხოვს, ანუ სიტუაცია, ანუ მაგას ვამბობ, რომ რაღაცა სიტუაცია მე შემიქმნა ის, რომ მე ვიყო სტუმარი ამ ცხოვრებაში ვიყო. ჩვენს გადაცემაში სტუმარი და ძალიან საინტერესო, მე ასე ვფიქრობ. კი ბატონო, და დავასრულებ, მოდი აზრს, რომ რაც უფრო მეტ სიტუაციაში შეგიძლია ადეკვატურად და შესაბამისად მოიქცე, მით უფრო ადაპტირებული და წარმატებული ხარ, ხო? მასია, ჩემი აზრით ასია. თუ კი გჭირდება რომ გამოავლინო მეომრის თვისებები, ქალი ხარ თუ კაცი ხარ, რეალურ თუ წარმოსახვით ხმალს იშიშვლებ, თუ საჭიროა ეს და შესაბამის ქმედებებს აკეთებ. მაგრამ ადამიანებს რა ემართებათ, იცით, რომ რამოდენიმე როლს ირჩევენ და ამ როლებში იჭედებიან. რეალობაში 15-ვე როლი ჩვენში ჩადებულია, მაგრამ გააქტიურებულია რამოდენიმე. ნიჭი ჭირდება იმას, რომ დაუშვათ მოძებნო ეს 15-ვე. არა, გენეტიკურ დონეზე, ვინაიდან ამ სამყაროს შვილები ვართ და ეს ამ სამყაროს შაბლონებია,
ეს არის ჩვენში. უბრალოდ რაღაცა გააქტიურებულია, რაღაცა პასიური. მაგალითად, მე ვიცი რომ შენ ყოველთვის უჩი ვიხარ რომ სოვდაგარის არქეტიპი შენში, ანუ გამყიდველის, ვაჭრის არქეტიპი ძალიან ცუდად არის გამოვლენილი. არა, საერთოდ ატროფირებულია, მინდა გითხრა. არ არსებობს. ბევრ ადამიანს, ბევრ საბჭოთა შვილებს გვაქვს ეს პრობლემა, დიახ. არის ქალები როგორ ყიდით? საკუთარ თავს. არაფერს თუნდაც საკუთარ თავს, თუნდაც იდეას. ვთქვილობ გავყიდოთ ზვირად, მაგრამ არ გამომდის. ნა, არქეტი მარტო არ ყოფილა. შეთეორიზ მე, აი შენ რო ამბობ რომ დახშული მაქვს ხო, ხო, მე პირადად დახშული და რაღაცის გაყიდვა კი არა. ყიდვაც კი, აი ფულით რომ მივსურიყავდი, ჩემ ბავშვობის დაკალები და დამერწმუნებიან, ესეც კი მწვენო და ფულთან დაკავშირებული საკითხები. მოგეხსენებათ, ახლა მშვენი ვრად ვყიდი და ერთ-ერთი საუკეთესო გაყიდვა. კი, ნამდვილად, კარგად გავყიდე. ონლაინ სივრცეში, ხო? შესაბამისად მე ვიმუშავე ჩემს თავზე და ეს არქეტიპი, სოვდაგრის არქეტიპი გავიაქტიურე. არის მაგალითად ქალები, რომლებიც დედის არქეტიპში არის გაჭედილი. კი ბატონო, დედა ძალიან კარგია, მნიშვნელოვანი როლია ქალისთვის, მაგრამ როდესაც 5 წლის ბავშვის დედა ხარ, ეს ერთია, როდესაც 50 წლის კაცი ისევ იგივე 5 წლის ნაირივით ექცევი, ეს მეორე უბედურებაა, ვიტყოდი და და მესამეა, როდესაც მაგალითად ქმართან და საყვარელ მამაკაცთანაც ისევ დედა ხარ და სამსახურშიც დედა ხარ, მეზობლებისთვისაც დედა ხარ, ანუ გაიჭედე როლში, სხვა როლებს ვერ ირგებ, გამიგე? და მაგალითად იქ სადაც საჭირო რომ მეომარი იყო, შენ დედა ხარ. დროს რომ საჭირო, დროს საჭირო როლი ამოვიღოთ და მიუსადაგოთ სიტუაციას, იმიტომ რომ თუ ადამიანს დაუშვათ არ ქონია გამოცდილება, რომ სხვადასხვა შემთხვევაში სხვადასხვა სახით წარმდგარიყო, ალბათ მას გაუჭირდება ხო მოძებნოს საკუთარ რესურსებში ამისი უნარი. კი ბატონო, ასევე არიან ხოლმე ქალები, რომელიც აი ამს საყვარლის აფროდიტას როლში არიან გაჭედილები და ყველაზე პოპულარული როლია. საჭიროა თუ არ არის საჭირო? შესაბამისად, გიორგი ყოველ შემთხვევაში მე ხა წავედი უცბად, ფიქრობდი რომ აი იუნგმა სიტყვა სიზმარი რომ იხმარა, ალბათ მე ვიხმარდი ან მან ხო სიზმრებით და იყო განკურნა ხო ადამიანების. ნუ ფროიდსაც კარგი. ფროიდს, მაგრამ ნუ მე მაგალითად აი იუნგზე რო ფიქრობ და მე ჩემ თავს ვადარებ ხო რაღაცა როგორც მე იორი, მე მაგალითად ვიტყვი რომ ადამიანი უნდა განიკურნოს აი ამ ნიღბებისგან თუ სწორებ ამბობს, როცა მარტოა. აა, ჩემი აზრით უნდა შეიძლება მარტოა, სიმარტო, ანუ მარტოა. მარტოა, მაგრამ მარტო შენ არ აგაქვს შაბლონი, აი არ გაქვს მაგალითად მამის შაბლონი. კი ბატონო, მაგრამ აი როგორ იქცევა მამა და ზუსტად მაგიტოა რომ მე გაგიჩნდა და რას უკეთებ? ვერაფერს. мама мама умокмедоа მე ვაკი იმიტომ რომ მამა შაბლონი ყავს ეთერში ესეთი შანსი ჩვენ იშვიათად გვექნება მეორე და მოდი ახლა ერთ კითხვას დაგისვამ თუ შეიძლება გიორგი აი საუბრობთ ახლა დედის და აფროდიტას შესახებ და იმაზეც ვისაუბრეთ რომ ძალიან უჭირდა ადამიანებს ზოგადად გაყიდვა გადართვა არა გაყიდვაც გაყიდვაც რაღაცის თუნდაც კონკრეტული თავის ხო მეც მიჭირსო ძურს ვაფასებ მაგრამ მიჭირსო შეცდგა ეხა იცი რა მაინტერესებს კაცებისგან რა დაკვეთა აქვთ ქალებს რა უფრო მოწონთ მასში დედის როლი თუ აფროდიტას როლი როგორ ქალებს უფრო აქცევენ კაცები ყურადღებას და მე ამბობე რომ დედის მოწონთ მაგრამ მაინც სხვაგან იყურებიან და ხო და გჭირდება მოზიდვა მაშინ რა თქმა უნდა აფროდიტას როლი მაგრამ შენი მამაკაცი დაღლილი დაჭრილი რომ მოვა და შენ გატყლარწული აფროდიტა დახვდე და უი მე გაეთრიე რა სუსტი ყოფილხარ უთხრა მაშინ დედის როლი გჭირდება და უნდა მიიღო მოუარო ჩაიხუტო ორივე კარგია იარები დაუმშვიდო მოეწონა ეხლა მასაჭირო ორივე საჭიროა მაგას ამბობ და ნინოს კითხვას ვუპასუხებ ბარემ რომ როგორ გავიაქტიუროთ ეს როლები ხო ჩემი თავის რეკლამა გამომივიდა ჩემი საქმიანობის მაგრამ მე სხვა გზა არ ვიცი ეს არის სპეციალური მუშაობა ეს არის სპეციალური ცოდნა რომელსაც კოუჩინგის აკადემიაში ვაძლევთ დაბრკოლებებს გაცილებთ რაც როლის გამოვლინებას ესაჭიროება აი მაგალითად ჩემ თავზე რომ თქვი სოვდაგარის გამოვლინება ხო და ვაძლიერებთ აი ამ არქეტიპებს რომლებიც სუსტია ადამიანებში მამაკაცებშიც და ქალებში აბსოლუტურად დამნიშნულება აქვს კი ჩვენ რომელი შენი დაუშვათ როლის გააქტიურებას ისურვებთ მაგალითად რომ დარწმუნებული ადამიანი ვიყო ყოველთვის საკუთარ თავში, რაც ძალიან ცოტაა ჩემში და სულ ეჭვებში ვარ. ეჭვებში კაი, ანუ არა ის ურთიერთობაში ეჭვებში კი არა, ანუ ჩემ პროფესიასთან მიმართებაში. ანუ ხარ თუ არა დაუშვათ ნიჭიერი, კარგად ითამაში თუ არა, სწორად მიიღე თუ არა. ანუ ეჭები, რომლებიც შიში გადადის, მაგრამ ეს არ არის ის შიში, რომელიც კანკალებს და არ გინდა კეთება. ანუ მერყეობა. ანუ მერყეობა, რომელიც და მე ყოველთვის ვნატრულობ ხოლმე, რომ თუ რაღაცას გადავწყვიტავ ხოლმე, ეს იყოს
გადაწყვეტი თქმა. მე ანუ რაღაც მიჭირს ხოლმე პროფესიასთან დაკავშირებით რაღაცების დარწმუნებით. უკვე როცა ვთამაშობ ვიცი რას, მაგრამ აი პროცესი არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და აი ამ ეჭვებში, აი გადასვლა გადმოსვლაში ხვდები აი ამ პორტრეტს ხატავ და ანუ ეს ჩემთვის ძალიან სასიამოვნო პროცესია. მე კი არ ვამბობ რომ ეს ცუდია, მაგრამ მინდა რომ ცხოვრებაში, ანუ ცხოვრებაში, აი ეს პრობლემა, მაგრამ ცხოვრებაში მინდა რომ დარწმუნებული ვიყო, რაც არ გამოდის. ალბათ ეს იმის გამო რომ აქეთკენ ვარ ხოლმე, სუ ეჭვებში და იქნებ ესია და ესია. ან იქნებ როგორ ან სათვალე თუ არა, თუ ისა რა ქვია, ესე და ბავშვობას უკავშირდება ეს ამბები. რას? ბავშვობას. ო, კი, ბავშვობიდან ძალიან ბევრი რამ არის მოგეხსენებათ. ჩვენი პრობლემები 90% მერყეობა, კი ბატონო, კი. თუ გაინტერესებთ, ჩამოვთვლი, შეიძლება ეს ზუსტად ზეპირად არ მახსოვდეს, ცოტა გახსენება დამჭირდება. მამაკაცურ არქეტიპებს მაგალითად, ხო? ანუ ეს არის სოციალური გამოვლინების არქეტიპი. მაინტერესებს ძალიან. ესე იგი, როდესაც რაღაცა სახალს იწყებ, ამას უდგები როგორც მასხარა. და ხარ მასხარას როლში. ხო, აი მაგალითად, არიცი და გაინტერესდა ფოტოგრაფია, ხო? და გინდა შეისწავლო. და იწებ უბრალოდ აი როგორც, ну, მასხარა ეს რა თქმა უნდა, ისეთი პირობიტი დასახელება, მაგრამ აი მასხარაო, ყველაფერს უღებ, ყველაფერს, ხო? თამაში, მასხარაობაში იწებ ამის კეთებას. მე გადადიხარ მსახურის, ანუ ემსახურები ამ შენ საქმეს, რაც აირჩიე, რაც გინდა რომ შეისწავლო, რაც გინდა რომ გამოგივიდეს. აი როგორც მსახური ემსახურები. როგორც წესი არის ხოლმე ვიღაც, ვინც შენზე ამ განხეთ გაცილებით უფრო გამოცდილია და წინ წასული და უფრო მეტი ცოდნა აქვს და მეტი აქვს მიღწეული და იმას ემსახურები, რომ იმასთან ისწავლო. ეს აბსოლუტურად ნორმალურია და ალბათ ყველა ჩვენთანაც ჩვენს პროფესიებში ეს გამოგვიცდი. შემდეგ უკვე, როდესაც მსახურის როლს გაივლი ბოლომდე, გადადიხარ გლეხის ან მუშის როლში. და აი როგორც გლეხი და მუშა ყოველდღიურად რომ მუშაობს, მშრომელი, ხო, დაუღალავი, ის რა თქმა უნდა რაღაცა გრძელვადიან პერსპექტივებზე და ასე შემდეგ, არა? აი ამ როლშია და აი მაქსიმალურად გარდი გარდმო რუტინულია ამ ყველაფერს. კი, აი რუტინულად დაკეთებ და აკეთებ, რომ შეისწავლო ბოლომდე. როდესაც ამ როლში ვიღაცა იჭედება, ვიღაცა მასხარის როლშივე იჭედება, ვიღაცა მსახურის და ეზიზღება ის თავისი მონარქის როლში არავინ არ იჭედება. იჭედება როგორ არ, არც ერთ როლში გაჭედვა არასოდეს არ არგებს ადამიანს, ხო? ესე იგი, მე გადადიხარ ამ გლეხის ტირე მუშის როლში. მომდევნო უკვე არის მეომრის როლი. ანუ შენ ეს პროფესია შეისწავლე. აი როდის იწება გაყიდვა, გადადიხარ დაპყრობაზე. წარმატებული მე აი ხო, ხა მივალთ. გადადიხარ დაპყრობაზე, ხო? ანუ აი უკლებების დაპყრობა ეს არ ნიშნავს მაინც ადამიანის ბრძოლა და ომი, ხო? ანუ შენ შენს თავს წარუდგენ, რომ აი მე შემიძლია. ეს თვით რწმენის პერიოდია. აი მაგალითად ახლა ჩვენმა ოპერატორმა დავითმა მშვენიერი მოკლე ფილმი ჩანახატი დადო, ვიდეო ჩანახატი, ანუ აქტივობა, სოციუმში აქტიური ხდები, განაუბრალოდ ჩემთვის ჩუმად სადღაც მუშაობ. ეს პროცესიც გავლილი აქვს ამადა. ეხლა უკვე დაპყრობა, გამოვლინება სოციუმში. შემომხედეთ რა კარგიო, შემომხედეთ რა კარგი რამ გავაკეთე, რა კარგი რამ შემიძლია დაპყრობა, ხო? და როდესაც ამ მეომრის არქეტიპსაც გაივლი, იქ შიგნით ყოველს თავის ფაზები აქვს, უკვე გადადიხარ გაყიდვაზე. ხო? უკვე სოვდაგრის არქეტიპი და სოვდაგარი ყიდის, აი ეს ძალიან, ისე კი არა, ой, მე იქნები ყიდოთ, ხო? და ესეთ ადამიანს ისიც ოქროს და ბრილიანტის გაყიდვაც არ შეუძლია ჩალის ფასად, ხო? მე მივხვდი ერთ რაღაცას, გამოტოვებული მაქვს რომელიღაც რგოლი, რომელიც შენ თქვი, იმიტომ რომ არ მაძლევს ძალას, რომ ვიყოს სოვდაგარი. იმ შემთხვევაში ხდები შენ კარგი სოვდაგარი, თუ წინა საფეხურები მარტო ესეც მაღალ დონეზე გაქვს გავლილი. მე მაგალითად პირადად მყავდა წინაპარი სოვდაგარი, რომელიც მდიდარი ადამიანი იყო და რომელიც გააკულაკეს. და ეს ისტორიულ გენეტიკურად ჩვენში, ბევრ ჩვენთაგანში ჩადებულია, რომ ой, ეს ძალიან ცუდია. დენს ვერ შევცვლი ინგადას, რაღაც სხვა უნდა შევცვალო. არა, შესაძლებელია, სხვათა შორის
ლოცვა და მედიტაცია გენეტიკურ მასაც კიცვლის მონაცემებს, ეს ცნობილი ფაქტია დადგენილი. და რა გინდა ხა მითხრა, რომ ვილოცვა იმაზე, რომ ჩემში სევდაგრული ნიჭი გაგვიდე? მე დავიწყებ, მე უკვე შინაგანად ლოცულობ, რომ რო დავიწყო და ეს ყველაფერი გამოვიდეს. სხვა მეთოდებიც არსებობს შენთან ალბათ ისე ხა. თქვენ ახლა ხუმრობთ, მაგრამ აი ეს მთელი ხუმრობით ვიწყებთ. ხო, ეგრეთ ვიხარი, რომ ხუმრობთ. მასხრებივით დავიწყეთ, ანუ სოუდაბრობა, ხო ეგრე? და ესე იგი, აი ეს ძალიან ნადვილად ყველასთან იცის, ვის როგორ მიუდგეს, ვის რითი ასიამონოს, ვის რა მოთხოვნილებები და ვთქვათ preferences როგორ არის ისინი აქვს. Ну, ვის რა მოწონს, იმით ასიამოვნოს, ხო? სოუდაგრის შემდეგ მოდის მეფის არქეტიპი, ანუ ეს არის უკვე განაყიდის, არამედ მართავს ზემოდან არის თავდაჯერებული საკუთარ თავში. აი, შემოვიდა ადამიანი და აი მეფესავითან დედოფალივით ადამი, ეგრევე ამბობ ამას, ხო? ის არ არის ადამიანის სილამაზეზე, ზომაწონაზე დამოკიდებული, შეიძლება ძალიან პატარა ტანის იყოს, მაგრამ აი ეს შინაგანად გამოშჭვივის, ხო? ისე როგორც ყველაფერი და რაღაც ყველა დამპყრობი და იმპერატორი, მე მგონი ძალიან დაბალი იყო. ესეც არის კი ბატონო. შემდეგ მეფის მერე გადავდივართ მოიცადე, არ შემეშალს მასწავლებლის როლში, ანუ ის ყველაფერი უკვე შეისწავლე, ხო, აბსოლუტურად თავის აი როგორ გააკეთო ელემენტარულად, ხო, მერე გადადიხარ მასწავლებლის როლში, მასწავლებლიდან ოსტატის როლში და ოსტატიდან უკვე განდეგილის როლში. შეიძლება ოდნა ამერია ზეპირად არ მახსოვს იმდენ რაღაცას ვწალობდა უყვები, რომ განდეგილი რაღაშოაში, ანუ იმ პროფესიიდან, იმ ქმედებიდან უკვე შენ არ გინდა რომ აი ასე გამოვლენილი იყო და ასე უშუალო მოქმედებას აკეთებდა და ჩართული იყო. ანუ ის ბიზნესი თავის ყველაფრიანად თავისით მუშაობს და შენ გამოხვედი უკვე იქ აღარ ხარ. რამდენიგები? ძალიან ბევრი წარმატებული მე ცოტა რელიგიური მიმართულებით წავიყვანე და ეს ჩებულის მე განდგომილი რეალურად ცალკედ გახარ. კი, კი, კი. და შემდეგ ისევ გადადიხარ მასხარასულში, მაგრამ სხვა ქმედებაში. თქვა, კარგი ჟურნალისტი ხარ, ეხლა გინდა კარგი კულინარი გახდე, ან მსახიობი გახდე და იქ მასხარასულში ხარ და სიანდა და მსახიობი ყოფილიყავე, გიორგი. ა კი, ამაზე შემიძლია დარწმუნებით თქვა, რომ კი, ალბათ ისეთი ისე მახსოვს, რაც თავი მახსოვს, კი, სულ მინდოდა რომ და რეჟისორობაზე არ მიფიქრია სამართლა. აი, ის მაინტერესებს. ინგას ჩამოტიკლის რეჟისორი იყავი მე ვიცი. რამე შეიძლება მეტისაც. მაგრამ აი, მე ალბათ აი ხა იმიტომ თქვი, რომ ანუ ალბათ ის რომ ალბათ მე მგონია რომ ძალიან კარგად მოურჩი, ანუ გავყიდე ხა სხვა რაღაცას დაუწყე. ამ სიტყვას ვერ ვიცი. ხო, ადამიანებს გვაინტერესებს სხვა რაღაცები. მაგრამ მე მაინტერესებს ყველაზე ძალიან აი ხა რაღაც კითხვას ავით გამიშთა საკუთარ თავზე თქვენთან, რომ ან თუ ლაპარაკობთ იუნგზე, იუნგი ამბობს, რომ არსებობს ინტუიცია და არსებობს ლოგიკა. კი, ხო? ინტუიცია ქალების არის და ლოგიკა კაცების. ხო, და აი მე მგონია, რომ უფრო მეტ ჯერ, ანუ რატომ მომწონს, ანუ ეს პერსონაჟი, რატომ, რომ უფრო ჩემ პროფესიაში ინტუიციურად მიდიხარ, კი, ლოგიკურად ფიქრობ, მაგრამ მე ხვდები, რომ ანუ მე ვფიქრობ ინტუიცია უფრო კარგი, როგორ გითხრა, დამხმარეა, ვიდრე მეტო ლოგიკა. იმიტომ რომ ლოგიკით შეიძლება მიხვიდე, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველანი ლოგიკურები ვართ და ჩვენ ვაწყობთ ას, მაგრამ უცბად ხო ხდება, აი უცბად ისეთი რაღაცა დაიბადოს ამ ლოგიკის მერე, რომ მიხვდე, რომ ამ კი ლოგიკურად მიხვდე, მაგრამ ინტუიციამ მიგიყვან, ანუ ეგ მე მგონი ორივე ჩემი აზრით. ორივე საჭიროა. და განგება მესამე გზა აღარ არსებობს, მარტო ინტუიცია და ლოგიკაა. ბედი და განგებაც არსებობს, მაგრამ ამასაც ჩვენ თვითონ ვქმნით. და ამაზე ვისაუბრეთ მომდევნო გადაცემაში, მოდი. და ისევ გადაცემაში, რომელსაც ქვია სახელად ამაზე არ საუბრობენ. გიორგი, ეხლა ინგა საუბრობდა მასთან დაკავშირებით, რომ ძალიან ბევრი ეტაპი იყო გასავლელი, რომელიც მამაკაცებს გეკუთვნით. ქალები იქ არ მოგვიხსენია, ქალებს ალბათ ძალიან ვისაუბროთ. ნებისმიერი საქმე რაც გვინდა გავაკეთოთ და ეს სოციალური აქტივობა, სოციუმში გამოვლენა ამ შაბლონის მიხედვით ხდება. ხო, მაგრამ გიორგი ამბობდა ეხლა, რომ აიო მე უკვე რეჟისურაშიც მინდოდა მეც და ბედიო და ეტყობა ვიქო რაღაცა გამომრჩა, ხო, ესე თქვი. ხო. რა გამოგრჩა, როგორ ფიქრობ? არა, გამომჭარ, ანუ ეს კარგად
მე იმედი მაქვს რომ ჩემი პროფესია პირველი ან სახეობა კარგად შევისწავლე რომ დავიწყე როგორც დავწყე. ანუ განდეგილად ხარ უკვე? ხო, მაგრამ არა, არც მინდა რომ მივატოვო, მაგრამ ესეც მაინტერესებს ძალიან და ეს ამის, ანუ ამის შედეგია. ნუ სხვა, ანუ მე ისე ვამბობ, შეიძლება დამეწყო მხატვრობა, ხო? ანუ ყველაფერი, ანუ ხელოვნე, უცბად რომ დამეწყო მე ახლა რავი, რა სიტყვა ვიხმარ, რომელიც აი სამსახიობასთან, ხელოვნებასთან შორსა. ხო, აი ინჟინერი, ხო, ანუ ეს იქნებოდა ალბათ ძალიან დიდი განსხვავება. კი ბატონო. მაგრამ მე ანუ ახლოს არის. თუმცა პირიქით ამბები ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, როდესაც არიან ინჟინრები და მე სამსახიობო კარიერისკენ მიდიან ან ხატვაში. კი ბატონო, ნუ ხელოვნება მეგონი ადამიანს აკეთილშობილებს და ეძახის, როგორც სიტყვა, ანუ გადმოყავს რა აკეთო ბავშვებში ხატაო, ანუ რა, მაგრამ მე მგონია რომ გამომდინარე იმიდან, რაც შენ ძალიან მოგწონს და იცი იმ განშტოებებიდან იღებ სხვა რაღაცას. ანუ თუ ფოტო ხელოვნება გიყვარს, გადადიხარ მე ალბათ ან ხატვაზე ან კინოს გადაღე. შეიძლება კავშირში არც იყოს გიორგი მაგალითად, აი ეს ინგამ წეღან ესე გაკვრით თქვა რომ მე რეალურად კულინარიაში აღმოჩნდი ჟურნალისტიკიდან. თუმცა ჟურნალისტიკა ახლოს არის ერთთან ეგ. რა თქმა უნდა, ამის მომზადება და საჭურის მომზადება. აი ახალი სხვა პროფესიებში მომისინჯავს ჩემი თავი და ყოველთვის გამოგდგომია მაინც. იცი რა მაინცაცა და ამოტივდება მაინც ზოგადი განვითარება და მე ყველაზე მეტად იცი რა მაინტერესებს. აი რვა პუნქტიდან რომელიც შენ ჩამოთვალე. თუ შენ იწებ თავიდან, ანუ ახალი გაინტერესებს და ახლისკენ მიდიხარ. მაინტერესებს რა უნდა კონდეს აუცილებლად გავრილი იმ შენს პირველ ძირითად მოცემულობაში, იმიტომ რომ შეიძლება თქვა განდეგილობამდე არახვიდე, მაგრამ მეორეს გაკეთების სურვილი. რამდენად შეიძლება რომ დავშოთ იგივე მეოთხე, მეხუთე პუნქტიდან დაიწყოს. რეალურად მე ვიცნობ ძალიან ბევრ ადამიანს, რომელიც მხოლოდ იწყებს და მე აღარ აგრძელებს, ანუ ის მასხრის როლი აქვს მორგებული მთლიანი ცხოვრების მანძილზე. და თქვენ თუ ასწორებთ აი ამ დავშვათ ჩასწორებას თუ ახერხებთ ადამიანის ფსიქიკაში? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, სწორედ ამას ემსახურება ეს ჩვენი არქეტიპების პროგრამა და ჩვენ სხვადასხვა თეორიებს, სხვადასხვა ტექნიკებს მივმართავთ, არა მხოლოდ არქეტიპებს, ხო? ანუ ყველა მხრივ ერთი რაღაც არსებული პრობლემა აქვს ადამიანს და იმას ბევრი ალბათ ათნაირი მხრიდან ვამუშავებთ და აი ის ყველაზე ეფექტური ტექნიკები, რაც არის თანამედროვე ფსიქოლოგიაში და კოუჩინგში, ვიყენებთ იმისათვის, რომ ადამიანებს მივაღებინოთ შედეგი. მოდი ჩვენ ძალიან საინტერესო თემებს შევეხეთ და მაყურებელს ვუთხრათ, რომ შემდეგ გადაცემებში ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით ამ თემას, რასაც ქვია მაგალითად ბავშვობა, რასაც ქვია პროფესიონალად გაზრდა და ჩამოყალიბება. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ამ თემებზე საუბარი, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ პროფესიონალები აკლიათ. თუ როგორ უნდა გარბივითაროთ ჩვენს გონებაში და ჩვევებში პროფესიონალიზმისკენ სწრაფვა, ამას შემდეგ გადაცემებში აუცილებლად მივავდებთ თვალს. მანამდე კი გიორგის მინდა ვუთხრა მადლობა დღეს ჩვენს გადაცემაში. წარმატებებს გისურვებთ ჩვენს. თქვენ კი გეტყვით, რომ აუცილებლად გააზიარეთ ეს ჩვენი ვიდეო თუ მოგეწონებათ Facebook გვერდზე და დაიმახსოვრეთ, რომ სამშაბათს 8 საათი ჩვენი შეხვედრის დრო არის. დროებით.